კლუბ მოსკოვში პრემიუმ ავტონაწილებისა და სამოდელოს აგენტო მაქსიმუმის ორგანიზებით ღონისძიება გაიმართა. ორგანიზატორებმა კლუბში მისულ სტუმრებს კლუბური მუსიკა შესთავაზეს. საღამოს თანახმდა გათამაშება, სადაც პრემიუმ ავტონაწილების წარმომადგენლებმა საავტომობილო ზეთები გაათამაშეს. მადლობა მინდა მოუხადო სამოდელოს აგენტო მაქსიმუმს ამ შესანიშნავის აღამოსთვის. მაქსიმუმმა მაქსიმუმი გააკეთა იმისთვის, რომ დღევანდელი ჩვენი სტუმრები მაქსიმალურად ყოფილიყვნენ კომფორტში და საღამო ჩატარებულიყო კარგად. დღეს გვაქვს ჰოლივუდ პარტი და იმედია მოეწონება ჩვენს მოწვეულ სტუმრებს და იმ საზოგადოებას, რომელიც დღეს დაგვეწრებია ღონისძიებაზე.